Hi guys, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ლუკასთან ერთად. Hello, hello, hello guys. აუ, ჩემი რას? ბანი ფუდი. Good სტაკი და მე გაჩი ტრეიდერ მოეთრია აქ ახლა და ნაჯახი. აგიე მე უნდა გვითხრათ რომელი მეგობრებო, დღეს მე და ლუკა ვეცდებით აქანე Okay. პირველი ბავშვი. ჩემი ბავშვი არ არის. შენ ჩემი ბავშვი გაქვს, ფეხი რატო გააკეთე? რა? ნო, არაფერი. ე, შე ბიჭო, ეს ის რა რა რა. შედა. შახში კი რა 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 ბა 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 ლა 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 რა დამსახურებულ გამარჯვებას გილოცავთ. მაგარია. აუ, შენ დაიცადე რაღაც პროპორციას ვისწავლი. მე ახლა პირველ ბავშვს ვარჩენ და კარგ რაღაცას ვაკეთებ. თავს გააჩნევთ. მოდი იქ. მოდი მეთქი იქ. ჯერ გათხოვილი. აა, შია მაგათ. საღამო გრძელდება. ემზადება კოქტელის შემოწმებები. შია მაგრამ შია მაგრამ მე. მოდი აქ ეს მიწუთე ჩემი მიყინა. აი ნამდვილი მკვლელი რომელიც ბაჭიებს კლავს. სამსახური უკვე შემოგთავაზებთ. როგორც? გაღებ ეგრე მეც მინდოდა ტყავი. მithუა თავკინოებს მიხო და მავა გინდა? ჩართე რა მიხო და გადი იქ. მოდი მეთქი. თანახმობ, როდის შეიძლება დავიწყოთ? წავედით აჭარაში. პირველი ბავშვი გადავარჩინე უკაცრავად. ხუჩი ხუჩი. ნიკოლაი სერგეევიჩ. 5 10 20 30. ვა მაინდა. ხედავ. მე ვისაფო შენ რა გაქო. რა თქვი? მე მო მე სხვა პლანეტელებს თოფი მაგ შენ რა გაქო? წამო კიდე რაღაცაში გაგითვალო სხვა პლანეტელის თოფი. არა. ორი. კიდე კითხვაში გაგითვალო. რა? ბებრში. რაში? ბებრში. არც გაქვს. მაქვს. ჩისტი და დამიყინა. არ მინდა. შია შია მაგრამ შენ ეს ვინ არის? სახლში საჭმელი არ იყოს მოკლია. მარტო მშვენიერი ქალების საზოგადოება გვაქვს. ყოველდღე ყოველთვის. საღები კონსიერჟთან კი არ გამეტოვებინა. მოდები ერთი გადაყარე. პირადად. მქონდა ბევრი და მაგიტო 100 მქონდა და ეს ვინ მანიაკი დგას? ნიკოლაის საცოლე. ძვირფასო ექიმი ხომ არ გჭირდება? სასიამოვნოა. მაგალითად წვიმა რო დაიწყება ეს გვექნება. იცით რა, მე ცეცხლს ცოტა ნელა დააკრებ და მაგიტო დავხარჯე. შია მაგრამ მე I can move on, baby. ამიგო, ჩემი იუმორით უმოგწე. ამიკო, ამიკო ვიყო. მეგრული სტილი მაინც ყველაზე მაგარია. მეგრული სტილი, აი მეგრული. მეგრულია. მგონია. შია მაგრამ მე you're still I still I still I still Don't kill me, oh, what I wanna know it. From me, I just got wanna sing to every. I don't wanna, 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 chicken, you know. არა, იყიდება კომპასი ხუთლა არა. უფრო მეტი ლიარი. ხუთლა რად კომპასი? რა იქნება? 100. თემურადან გამოვიწერ 2 ლარში. თუმცა. თემურარანგა მოწერილი კომპასი გაქ. თემურა იცი თუ არ იცი თემურა არის, მაშინ საიდან იცი რომ თემურზე უფრო უღარი სხვებია, ჰა? შავი ანგირის ტყავი კიდე მე მინდა, მე მიყვარს ეგ შავი მგლის ტყავი, ძალიან გემრიელია. როგორ შეიძლება? ბაყაყები. ბაყაყები? წავიდე ვიყიდო დროზე, ან კეისი. ვითევზაო. თევზაობა მინდა. გილოცავ. შეიძლება მოკვდი აქ. არ მოკვდები, იმიტომ რომ ვერ მოკვდები რა. მაქვს კიდე ძმა. ტოლსტოის ქუჩა. თხელი არ კიდე ნიკო. დამიდე ვერ წყვდა ვნახე. ლუკა! ტუალეტები რატო გავითე? ჩანთა გინდა 26-იანი? ბაყაყები ხო ხარ ჯერ მთელად ადამიანი? შენ რა? მომიტანე რა რა? 26-იანი. ხო მეთქი გარდა 15-იანი რა ის 26-იანი ხო ხარ ჯერ მთელად? როგორც 26-იანი მინდა მე არ მინდა. რა აღარ მინახილებთ ეს ყრობა არ მინახილებთ რა. დავით შანიძე, ლაშა აქ არის, აქ არის. არ გახვიდე? გილოცავ. სტიკერი არა გაქვს? ყდები მშია. ოი მე შევაძაღლე. შია. მოდი, აბა სად? მოდი ბაზარში. ბაზარში. ამაზე მოდი ბიჭო. ბაზარში გვაქვს 1 ლიტრი წყალი. მათ მინდა. წყალი კი არის მინდა. მხიარული და საჭმელიც გვაქვს 2 ტონა. ისტორია ხო მოკლა. აი მე ბოლოს როგორ მინდა. ლორდი აიღეთ, მე ვერ ავიღებ, აი. აი ავიღებ, ავიღებ ძმა. აი ავიღებ. და მაია კარკარაშვილის ოჯახი. ვინჩი, მა ვინჩი, ვინჩი, მა სექს. აი ამ ბუჭუ ვაჭრობს 2 6 7. კაი, პეტრიკი აღარ აქვს ამას. მთელი საჭმელი. მე რევოლვერზე 27 ტყვია მაქვს. მე 22 ტყვია მაქვს. დღეს შემოტევა რა. ოფო, პროფესიონალი ვარ მე ამდენი გადავყვანე ცეცხლი. პრემიერით პირდაპირ ეთერში. ას რა გინდოდა? აუ, ნიაკ, მე ხო ჩვენ გადავრჩებით 100 დღე გონი. მთლად 100 ვერა, მაგრამ ორი დღე კი. ორი დღეა. ორი დღით გადავვრჩებით. ხო, მე გეუბნები რომ ორ დღეზე მეტ გადავრჩები ოღონდ ორ დღეს. გადაიგე? მეკლა მეთქი. არ მომკლა. არ მომკლა მეთქი ბიჭო. მე 24 ტყვია მაქვს და აა, აი მე უნდა მეთქო გაგიგე, არ მომკლა მეთქი. აი ახლა მე რევოლვერზე 30 ტყვია მაქვს. მე შენ ადგილზე რო შემო. მე რევოლვერზე წაღან ავიღე, იცი რამდენი? ჯანს ვიყიდი და ეს არ შეიძლება ერთად. მითხარი რომ გიყვართ. მე შენ მოიტანე ეგ თოჯინა, მე რავი, მე რას მეკითხები. გაბასდებით აი ამ ქვაზე დავდებ და უტყავთ. მაგდენი კრიტი არ გინდა მე. არა, არა, სააღოლ. დაგდე. ოპა! გადა. აუ ფერები ჩაყარე იდეაში რომ ის დავქნათ არ ისა არ ლოგინი არ ჯამან ასე ხეები. ისა მესამე ლეველზე გადავყვანი უკვე ისა. გილოცავ. ჩვენი კომპანიით მე უფრო წითელი ოჯახი არ მინდა. არა, კაცო. შენ რა? წითელი ოჯახი უკვე მაქვს და გინდა? ის რა ქვია, სალათის ფურცლები რა ძალიან გიყვარს ნია? კურდღელი ხარ. გურამ რა შია? ცხელი მიყვარს. აი ხაშლამა არის. რა გიყვარს? ცხელი, ცხელი. თხილი? ეხლა რა სჭამ? რა სჭამ ეხლა? ცხილს. გვარაქშია? არა, კაცს აი ამოვჭმევ, მე არ მშ. რომელი საათია შულო? მშიერი და უჭმელი ხო არ უნდა წახვიდე? შენთვის იცი რა ძალიან მაგარი გადახსენე ნია. გინდა პილმენები? სასაფლაოში დაგვიანება. მე მაქვს გუშინ ისე ორი თევში პილმენი ჭამ. ჯავხი და აი არის. მაგრამ აუ ყველა ხო. აი დღეს მოუტანი ახალ კიდე. ნიაკოს. მე ახლა ბაზას ხეები არ დახარჯო, გეფიცები მაგარი ღობე უნდა გაუკეთო. ხე მოგიწოდა ბაზაში ნახე. და მაინც რამდენს შეჭამ, ნია, რამდენს? არ მოდი ეს გახსნილია. ხო არის გახსნილი მოი. მადლობა. ერთი შევჭამ ერთ. კი არა, მე იქამდე არ დავაშვები, რომ გავიპოვო, ხო? მოდი ჩემ. ერთი 10 ცალს შეჭამ, ნია. აბა რა ხიზა. აბა მესამე ბავშვიც გადავაჩინოთ ბაი, რა გინდა? მეორე ბავშვ ჯერ არა ბიჭო. აი, ნახე, ნელა ჩაქრება. ეხლა ნახე უფრო ნელა ჩაქრება. ხეები უნდა მოჩავყაროთ მაგაში. მე წავედი მესამე ბავშვზე. გამომართვე. ეს რა არის? მეორე ბავშვზე. ფული ქალბატონო. ხო, მესამე მეორე. ბოდიში. ჩემთან ისედაც მუქთართ ცხოვრობდით. მოდიში. ჩემი კლასელები მოდიში. ფული საიდან გაქვს? ახალ სამსახურში. პატარობაში მოდიში. მოდიში. მე დასაჯა მოდიში მასწავლებელო. აღარ მოიწევს. მოდიში. ბაბუა გავაცნო ბოდიში. ადი ო გალია არ მიმატოვებთ ხო? გალია. გალია. ჩემი დედა შემაჭერს დღეს ძმას. კარგი დარჩათ. მოგამდებარეო მე გინდა მუშაობა მაქვს 50 ტყვიით. უნდა ეძებო. შინა, მაგრამ მე. ცდილობა მომცა რომ მხოლოდ აუ არ დახარჯო რა ეს მართლა ეს ბაზას უნდა შემოვარო ძალიან დიდი ხუთი. ლიაკო ძალიან ბევრი ხე მაქვს. კაია, მაგრამ აღმოჩნდა 15 ხო? დეცემბრი უწერს. არა 15 არა 8. ო რა ბევრია. კლასში ხარ. აა 13-ია თორე კი. არა და მე ხარ ხარ. თუ შეიძლება. მარტოც მოვკლავ ამდენს. ბიჭო სამშვიდობოებები წერილი ლექსად დამეწერა. მაგრამ აა გადიქნე. ანდრეის რითმა ვერ მოვიძებნე. მხოლოდ ბარმალეიელი იქნება და როცა იზიპი იყვნენ. ნახე ხე მოვიტანე. საძაგეო. ვახე იცით რამდენია მეგობრებო? იმაში არა არის პირველის მიღებას. წეღან ბენზინი მეც მოვიტანე ისე. დილა მშვიდობისა. ეხლა მე მინდა რომ ეს იყოს უკვე აი ცუდად მეორე სკილი გამოითიშა. ჯამი დავთავსე. აი ჯამი არა ჯამი არა ჯამი არა. ბაზას ხო იცი ბაზას გარედან ღობეს რო უკეთებენ. კიდევ რაღაც მინდოდა, მაგრამ შენ ეგ გავაკეთოთ. ჩემს კლუბში არავის არ ნარკოტიკი. რა თქმა უნდა. კანონი ყველაფერს ამაღლა დგას. ეს მამცალია. უბრალოდ მუხი არ ვუღებთ. მერე სახლში წამოვედით და არაჩვეულებრივ. აი აი. კასეტა იმას რა ვიცოდი რომ ჩვენი ურთიერთობა რა? გამოგვივიდა. ორივე კასეტები იმას წავღია. ვახ! ჯუმა როცა ასე ვლაპარაკობ, ორივე კასეტები იმას წავღია. ცეცხლი გვხვება არა. მოდი ამ ხო, სიტყვას ნუ გააფუჭებთ. შია მაგრამ მე The Pal Traders is my home. იაკო ღობე დავქავთე. ღობე მეც მაქვს ერთი, მაგრამ. ეხლა ჩვენ უნდა მინდა რომ გარედან მთლიანად შემოვაკრათ, მაგრამ თან ჭიშკარიც გავაკეთე, რომ იღებოდეს. იქნებ სახლში დაბრუნებულიყავ. დავკრავ ძალიან. 20. ეხლა შენ სულ მუშაობ ემზე? ო მე ის წითელი ნაჯახი მინდა რომ მოვჭრა რა უცბად ის ხე. არც აქ იყვნენ. საავაყო ჩინის დამსახურება უნდა. კონსულებრივ დაწესებულებაში მდივნად და რა კარგია ჩურჩხელა, რა კარგია თათარა, მამიკოსაც უყვარდა როცა იყო პატარა. ხო და შენ მამაშენს აფრიკაში ჩან სად ქონდა მამაშენს აფრიკაში ჩურჩხელა? შინაგნით უკეთესი. ო ეგ მაქვს. ნახევრები 11 ყარა. ე სად დამიდო კედელი ბიჭო? მე ჩავყარე ეხლა 15 ხე და მინდა რომ ძალიან აუ მე მინდა რომ ძალიან მალე შემოვაკრათ რა. 15 ხე მომაქვს მე. მე 15 მომაქვს. მაგრამ 15 მე უკვე ჩავყარე ეხლა მომაქვს 15 უნდა წამოვიღო, მე მინდა რომ 15 წამოვიღო ბაზაში. და მასზე რა ჭკვიანია. ხო და მის ხელში. მაგრამ მე დღეს შენთან ვერ მოვალ, ვერ მოვალ, ვერ მოვალ და ვერ მოვალ. იმიტომ რომ ჩემთან არის ჩემი გულის დარარა. დღეს ამ ხო თუ ჩემოვიდე. მე კი მარინა სერგეევნა, უბრალოდ 30 ხე გვაქვს ელია. 30 კიდე ბევრი გვინდა. შესანიშნავია. ღორი იმაზე მიცოცავს, ღორითაზე მიცოცავს. არა! თუ ჩარჩა მოგებული, აი დეფი გვინდა მაგარი. გოჭიმთაზე მიცოცავს, მიცოცავს, მიცოცავს. გოჭიმთაზე მიცოცავს. გოჭიმთაზე მიცოცავს. ლუკა, არ გინდა ოპერაში წახვიდე? ლუკა! ლუკა! რაღაცას ოპერაში დავასულ თავში, ხო? არ გინდა ოპერაში წახვიდე? ისე გაწელე ორი წამის წინ გოჭიმთაზე მიცოცავს. 30 რკინა გვაქვს. რკინა თუ ხე? 30 ხე გვაქვს. ჩაი, ყავა. რა ის რკინა მეთქი თავიდან გავაფიქრე. წყალის სათვით. 30 ხე გვაქვს, ხე გვაქვს, ხე გვაქვს. ნანი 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 ნანი. მე არაფერს არ ვქრავ შენ დაქრავთე, შენ ხარ ამ თამაშში მეფე ძმა. რატო ვარ მე მეფე? იმიტომ რომ შენ გაქვს ყველაფერი. ნამდვილი საღორეა. მეგობრებო. გოჭიმთაზე მიცოცავს. იაკობ, მე ნუ გაპლატავდი ახლა შენ. გოჭიმთაზე მიცოცავს, მიცოცავს, მიცოცავს. ხეზე მიცოც, აი ნახე ხეზე ავედი. არსებული არ არის. მე ვარ გონი ისა. ოთხ მე ძალიან პრობლემა ყოფნია. ხუმრობ. აი შენ ვიცი ხეებზე ინადიე, მე საჭმელზე ვინადიე. ხეებზე როგორ ვინადირო ხო ხარ ჯანმრთელად? ჩვეულებრივად ინადიე რა. ხეებზე ვინადირო მეგობრებო, გაიგეთ თუ მე ხეებზე. ო რა შემიშალე ის ხო უნდა დამედგა. საყვარელო ახლაც. ხო გავიჯო, მოდიხი. ეგ მაგ ჩაქუჩი. ჩაქუჩი. სასამართლოს გზით ეყრები? ჩაქუჩი. მაგარი, მაგარი. ნანი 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 მე უკვე სამი თვის ნანი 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 ჯუჯუბია მოდის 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 ვაბეზარ. ნახე რა მაგარი ჭიშკარი დაგიხატე. Open and close. ნახე რა მაგარი ჭიშკარია. შევჭამოთ საჭმელი. კარგია, კარგია, კარგია. ეს ცუდია. კარგია, კარგია, კარგია. შენ ქორწილს დამპირდი, ლამაზ კაბას. ეს მუცელი მალე გამეზრდება. მორჩა, გათხოვება ახლა მინდა. ამ კაბაში. ქალიშვილი. აუ ლუკა გახსოვს გუშინ დამალოვანას რო თამაშობდი და სად გაგაყი ტყვია. საჭმლის პრობლემა გვაქვს ბაზაში. მომაქვს. ნორმალურად და კაია. კომპენსაცია გადავუხადეთ. საჭმელი მომაქვს. ესე ვალი არ მაქვს. მე ახლა მომაქვს რვა ხე და ეხლა უნდა წავიდე კიდე რომ მოვჭრა ხე. სასამართლოს სხდომის შესახებ წინასწარ შეგატყვაბინებენ. გოჭიმთაზე მიცოცავს, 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 გოჭიმთაზე მიცოცავს, მიცოცავს. კაბა შეგეხება. მე მესამე ბავში წავედი. გეხმაროთ. ქალოს განახებ ეხლა. ქალო მე წავედი უკვე მესამე ბავშზე. ქალო არა კიდე ბაო. კი, წავედი მე უკვე მესამე ბავშვია სანადირო. რა გიყო მე ვიცეკულოთ, ვიცეკულოთ. იმენა ლუკა უკვე რაში ხარ გასაშვები რა. უკვე მეტი ჭკვაყრია, იქ ამაგიჟებენ. პირიქით ხმას დაგიხვეწავენ ჭკვიანო. ამაგიჟებენ. გადაგ ექვსი ხე ჩანთაში მიგდია, თუ რამეა მომაქვს. გვარჯია, გვარჯია. მომაქვს. აი ეს გინდა? არა, კუპალნიკებით დავებივარ, მოიტა. მოგნიშნავ და მოდი. მე აი ეგ რატომ აქ ეს გახსნილი, ანუ შენ შემიძლია შევაცვლო რამე, ხო? გესმენ ლუკა სად მიდიხარ? პილმენი მინდა. მალე ხო? აუ, ეხლა მინდა, აი ამ წამს მინდა რომ უკვე დუღს მალე მოდი, რა საკეთებ ამდენი ხანი? ხეებს ვჩუქ. მალე მოდი, იორი იაკო. მოვდივარ აბა რა შვები. მალე, გალო, მალე, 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 მალე მოვახსენე. აი ეს რაღაცა ჩავყარე რა. მოდი მალე, ლეონი იაკო, მოვკვდი. მოდი! მოვდივარ რა, გამიწყარა გვინდა. ეს გამოიქეცება. გამოიქეცება. მიდი აი გასაჭერე ერთ-ერთი. მალე ჯერ გამაცოცხლე მე შეუტია მაგ. რა მოგიყვანა აქ შენ და რო ცვილო შენა. რაღაცას ვიზავ. ჯერ გამაცოცხლე და მე იმას ქედია. უკეთესად მეცხოვრე. ერთად ჩავატივ, ჩავატივ. აქ რომ მოგიყვანა შენ და რო ცვილო შენა. აი გამოყვება. აი რა მიდიხარ? მოკლად ხო და წრე უნდა დაბრტყელო. მე ჩავასაკეთებ ამდენი ხანი. კვლავ გერს რომელიც ამეკიდა. წაყარე, შენი გავა? შემოდი, მალე შემოდი. შიამ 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 შიამ. ექს ბავშვის დაკარგვის შესახებ. მაცადა უიმე გახსნა? ბენზინი. ბიჭო ლუკას იმედში, აუ რაღაც არა. დაწერეთ აბა. ნო მგელი. შეტევა მქონდა. მგელი გაისო დღეს ჩვენ ბუნებში იცი რა მაგარი პატარა რაღაცები ნაგე. მოგიგზავნე. გემოდარებით სხვადასხვა უნდა მიგრით. ილოცავ, როგორ მოკლე. ყველაზე მაგრა. და კლინტი. კლინტი გეა. პროსტა ბიას მამა მომკლა. სიგნალი აქვს, რომ ყველაფერს იძლევს. მე მკლავე მე მინდა აქ დამხმარება ჯო. ზუსტად შუაღამისას გამოჩნდი, რომ იცი რა ცოტა მაგ სიცოცხლე ჭკვიანო? არ მითხრა, რომ მთელი ეს დრო სამსახურში იყო. ჩემია წიღან გავუსვენებ. ვასიას საღორე დავამატე. გოჭიმთაზე მიცოცავს, მიცოცავს, მიცოცავს. ერთ აუ დღეში ეს რა ეფირი მომჭირს. ვასია თავის საღორეს წლობით აწყობდა. მე ბიჭო კლინტი თუ კლინტი თუ კლინტი ძალიან სუფთა და მოწესრიგებული. იცი, ვერც წარმოვიდგენ. მინდა კლინტი მინდა არა და კაი არა. ვიდრე იმ საღორეს ვასო ძალიან მიდია გულში, რომ რა ამის მოვკვდი. პასუხია ეს. გამოიქეც მალე მალე დაგაზე. დავგაზო. დავგაზოთ. ძმა კაცებმა. ვა. მგელია და იცოდე რა. მოიმარაგო ჩემი უცხო პლანეტელების თოფები და თოფები თვითონ. თოფები მოიმარაგე. მარაგში მაგ ერთი. სამი თოფი. წელებისა უნდა ვაღიარო, რომ არა, და სიცოცხლის ბოლომდე ამ ნანგრევებში ცოტა დიდი თეფშზე გადმოვიდა. მალე მოდი. ახალგაზრდა ლამაზი ხარ. ავახჩი, ხო? ხო. ამაზე იყო თუ მეორე ფრიალა თეფშები როა ეს მე არავის განივრები იმაზე. ბიჭო ეს რასკა რო გაიგებ რა ტყუა გაგიტყდება. უკვე გვიანია. გოჭი მთაზე მიცოც ცოტა სიცოცხლე სიცოცხლე მესმის კაცო. ჩამიყარე მეთქი იმეთებს. ამაზე იყო? მოკალი, მოკალი. ცოტა ბიჭო იცი რა ცოტა მაქვს სიცოცხლე? მესოლე. მე ჩემ ბილ ბილ რა. ვახ ჩემ წითელზე მაქვს. ასეთ დაბალ თვითშეფასებას რამდენიმე დაიჯიგა. დემეიჯი აი მაქვს მალე რო არს ბრატ ვაფშე არ ნახევარზე. მაგ პენი ვაფშე არ ჭირდება. ბენდეჯი. ორი ბენდეჯი მაქვს და ერთი მედკიტი. განსვაწყობ უკვე ეს რო არის აღარ ვარ და აითემს ვიგებ. რამე. დავიხსიო ერთ ცალი მოკალი, ხედავ ხო ალბათ? მოდი ხო ვხედავ. მასხა ხო ერთი მედკიტი მაქვს თუ რამე. გავაცოცხლ. ხუთ მგელს სად ხედავ? კრიტზე ვაწყობდი ხოლმე ამას ადრე რა. ეხლა აღარ მევასება ამის. Thank you. იქით ოქროს ჩესტია წამო. დაჟე ემბლემაში კრიტებს დებდი ხოლმე ძმა და აღარ არ ვაწყობდი კრიტს. ეს მაიკა ჩაი. ეს არის ყველაზე ჩესტი მიგივიდნენ. მგელი, მოგება რა მგელი. აჰა. პილპილი მოიტანა. აი პილპილი. ბიჭო მე დაგიყირებ. მე დავიტყან, მე ვარ პროფესიონალი. ხო, კატა ბევრი ადგილა ყარება. ხუთიანი. წითელი ნაჯახი მაქვს რა დაგიგდო თუ გადავუდი წაღან. ხუთიანი ისა. სახლში არ წასულა. გოჭი.